ბიუჯეტი არის ის რაც არის, სამწუხაროდ ძალიან წინ. ამაზე ჩვენ გუშინ ვილაპარაკეთ და მე მაქვს ესეთი კითხვა, ესეთი მუდმივი კითხვა, აი ამ ხელის აღმასრულებელთა, რომ ბოლოს და ბოლოს ეს ქალაქი მიიღებს თუ არა ადეკვატურ ტრანსფერს. ისე ტრანსფერს, რომელსაც ეს ქალაქი ისახურებს. კითხვა მაქვს ისევ ქალაქის თავთან. ბატონ მერთან, რომ რატომ არ ვიბრძვით იმისთვის, რომ ის სერიოზული შენატანი, რაც ამ ქალაქ ცენტრალურ ბიუჯეტში შედის, ადეკვატურად ტრანსფერი რატომ არ გვაქვს და რატომ ჩვენგანი არ იბრძვით. ჩვენ პრობლემებს ვერ მოვაგვარებთ ამ ბიუჯეტის ფონზე. როდესაც ესეთი სოციალური მართლა კატასტროფა ხდება ქვეყანაში და ჩვენთან. თქვენ იცით, რომ მსოფლიო ბანკმა გამოაქვეყნა ინფორმაცია, რომ 72% საქართველოს მოსახლეობის არის სიღარიბეში და სიღარიბეს ზღვართან ახლოს. ეს ძალიან დიდი პრობლემა. ამ წირი ბიუჯეტის პირობებში ჩვენ უარი უნდა ვთქვათ რაღაც არაპრიორიტეტულ ხარჯებზე და მიუხედავად იმისა, რომ ვიცი, რომ ამ 6 ჩვენი ინიციატივიდან და სხვათა შორის ეს პირველად არ ვაჩერებ ამ ინიციატივებს, განხორციელდება კარგ შემთხვევაში მხოლოდ 2, მე მაინც ჩამოგითვლით, რაზე გავაკეთეთ აქცენტი, დროებითი თავშესაფრის პროექტის განხორციელება უსახლკაროთათვის. პროექტი მაინც გავაკეთოთ, ვიმსჯელოთ ამის შესახებ. შემდეგ ეს არის პროექტი, რომელიც ჯერ კიდევ 2 წლის წინ ხდება მზად და ახლაც მზად არის. ფინანსური და სხვა სახის მატერიალური დახმარება შეჭირვებული ოჯახებისთვის უნდა გვავიწყდება, რომ ჩვენ სოციალური პასუხისმგებლობა გვაქვს ჩვენი მოსახლეობის მიმართ. შეღავათები ელექტროენერგიის გადასახდაზე 100,000 კულამდე. შემდეგ ინიციატივა, ეს არის დამსახურებული მწვრთნელებისთვის, სულ 6 დამსახურებული მწვრთნელი დავას. მოტივაციის გაზრდისთვის, იმისთვის, რომ ამ პატარა ქალაქს რა მიღწევები გვაქვს იმ წირი ხელფასების ფონზე, რასაც მწვრთნელები იღებენ, დაუნიშნოთ ყოველთვიური, დაენიშნოთ ყოველთვიური დანამატი ხელფასი, თუნდაც სულ მცირე 100 ლარის ოდენობით. ეს არის ისეთი პრობლემები, რაზეც ჩემი კოლეგები ალბათ დამეთანხმებიან, რომ ეს ყველაფერი გასაკეთებელია, მოინახება ბიუჯეტში ამისთვის თანხა, თუ ჩვენ უარს ვიტყვით არაპრიორიტეტულ არამიზნობრივ ხარჯებზე. ვერ მოვახერხებ ამ ბიუჯეტის განაწილებას ქალაქის და მოსახლეობის პრობლემების მოსაგვარებლად. ჩვენი ქალაქის შენატანი ბიუჯეტში არის საკმაოდ ცუდი. ცენტრალური ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ ეს ფონდი მიიღოს ცენტრალურ ბიუჯეტში და ნუ მე განაწილებს როგორც განაწილებს. ეს კერძო ქალაქის მიერ ბატონ ბუჩაკუთელიას და მქონდა მისი იმედის მიმართ აქვს იმისი საშუალება, რომ მოითხოვოს, არ ვიცი, თუ საჭიროა კატეგორიულად მოითხოვოს ჩვენს ინფორმაციას, არ ვიცი, როგორც უნდა ისე უნდა მოეთხოვა ჩვენი ქალაქისთვის იმ პრობლემების მოსაგვარებლად, რაც არსებობს დამატებითი მიხედვით. მაგრამ ეს არ მოხდა. მე კითხვა მაქვს მასთან, რატომ არ მოხდა? მოითხოვა და უარი უთხრა ხელისუფლება ცენტრალურმა, თუ საერთოდ არ იდგა საკითხი?